საღამო მშვიდობის დღეს 4 შაბათს პირდაპირ ეთერშია კოლაჟი, პირდაპირ ეთერში ვარ მე მაია ყუფარაძე და სტუმარი მსახიობი ნინი ქარჩავა. მოგესალმები ნინი. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ დაპატიჟებისთვის. რა ხდება მესხიშვილის თეატრში აი ამ პერიოდში? მესხიშვილის თეატრში დიდი მზადება. ვემზადებით პრემიერისთვის. ბატონი კოტეაბაშიძე დგამს უილიამ შექსპირის მაკბეტს. და ძალიან საინტერესო ვერსია, იმიტომ რომ გარდა ჩვენი დასისა, ვინც მონაწილეობთ, სპექტაკლში მონაწილეობს ქუთაისის კაპელა და ერთობლივი სპექტაკლია. ოპერის თეატრი მონაწილეობს თუ არ ხდება? დიახ, დიახ, ირინა კაპელა. Da ist es interessant, so ist es auch Me pirata da arrest ros armkonia, schecheba ist es spektakel, dann nut quat kukonia music, lebi chwens guimgeria spektakel, schimagram, es ragat achalia, da zalia sa interesso. Ger ist es die mucht imodis, szeni dan, es kapela rotsa da gastena, zalia sa interesso ikneba, da velit makurebus novemberši, premiera. Covid regulacija dan da kao šire bit rogura hata? Ici draris, vitsaut, teatrši ტარდება ტესტირება, ვიტესტებით ყველანი, მაქსიმალურად ვიცავთ რეგულაციებს, პირბადით გავდივართ რეპეტიციას, სამწუხაროდ ძალიან რთულია, ძალიან რთულია, ძალიან რთულია, მაგრამ უნდა გავფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობა, სხვა გზა აღარ გვაქვს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ესე გვეგონა, რომ დღეს ხვალ დამთავრდება ეს ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ არ მთავრდება. Regulatsiebis dacuit, gaudivart repeticiebis. Modis iknoba premiera? Savaraudod 6-7 noemberi. Ten titkmis teli dasi tamashobs da garda imisa, rom ai monatrebuli vart chven sakmes da ase vtkvat mivdivart da chven sakmes vaketebt, amis garda zalian sasiamono, rats qvelas ertmanetis qvos monatrebuli da es didi khiaruleba, moklet zalian bevri khalkhia da sasiamono, arts repeticio procesi. Მე კიდე ის მიხარია, რომ მესხიშვილის თეატრის ახალი თაობის წარმომადგენელი მყავს, მსახიობთა ახალი თაობის წარმომადგენელი თეატრში, იმიტომ რომ ასეთი პროფესიული კომუნიკაცია ნაკლებად მაქვს თქვენ თაობასთან. ერთი, ვინც იყო გადაცემაში სტუმრად, ეს იყო ივანე იმედაძე, თქვენი თაობიდან. დიახ, დიახ. და ვფიქრობ, რომ ეს კარგი სტარტია და შემდეგ და შემდეგ უკვე თქვენი თაობის წარმომადგენლები იქნებიან უკვე გადაცემის სტუმრები. ძალიან კარგი. რატომ აირჩია მსახიობის პროფესია? Ეცით, აი ესე რო ვთქვა, რომ აი როდის ავირჩია ეს პროფესია, აი ეს კონკრეტული დღე ან კონკრეტული რაღაც სიტუაცია არ მახსოვს, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება, მთელი ბავშვობა იყო ეზოში სპექტაკლები, სიმღერები. იტალიურ ეზოში ვცხოვრობ თბილისში და მე ვიყავი ყოველთვის რეჟისორიც, პიესის ავტორიც, შევკრებდი ყველას ეზოში, გამდით სპექტაკლებს, თამაშობდით და რაღაც ეს აი ყოველთვის იყო, ასე მგონია, რომ თან დევს ეს ამბავი, რომ ყოველთვის მინდოდა, არასდროს არ მდომებია რაღაც სხვა. Თუმცა იყო ჩემს ცხოვრებაში ესეთი მომენტი, რომ მოვეკეცი რაღაც ისეთ გარემოში, რომ გადავწყვიტე, რომ თქო, კარგი, მოდი, არ მინდა მსახიობობა. Აბა, რა მინდოდა? Რა პროფესია? უკვე სკოლას რომ ამთავრებდი, იმ პერიოდში რაღაცებს წერდი, ჩანახატებს ძალიან დიდი ხანი არ დამწერი არაფერი და წერდი და რაღაც ისეთი აქტიური ბავშვი ვიყავი ყოველთვის და ყოველთვის მე ვამბობდი, რომ ღმერთო, ის გამოვან მსახიობი ან ჟურნალისტი, იმიტომ რომ ისეთი ხასიათი აქვსო. თან მერე რომ აღმოაჩინეს, რომ რაღაც წერდი, უკვე სკოლის დამთავრების პერიოდი რომ მქონდა, რაღაც მოვეკეცი ისეთ გარემოში, რომ ყველა მეუბნებოდა, რომ აი შენ ჟურნალისტი გამოხვალ, ძალიან კარგი და ისეთი ხარ, რომ აი ომში პირველ ხაზზე გაიქცევი და რაღაც აი ფიქრობდი კი, რომ ომში პირველ ხაზზე, ცხელ ხაზზე გაიქცევი. არასდროს არ მიფიქრე ჟურნალისტობაზე და არაფერზე ამ თემასთან ახლოს არაფერზე არ ვფიქრობდი. მაგრამ რატომღაც აი ოჯახი ცდილობდა, რომ რაღაცა დედაჩემმა მითხრა, რომ იცი რა, მე ვარ გთხოვო, რომ ჩააბარო შენ უნივერსიტეტშიო, მაშინ იყო კოლეჯები და მითხრა, რომ იცი რა შვილო, მოდი აი ჩააბარე კოლეჯში ჟურნალისტიკის განხრით, თუ არ მოგეწონება. დედას მოწონდა როგორც ჩანს ეს პროფესია? დედას ჰქონდა ხიდი? დედას უნდოდა, კი, კი, უნდოდა ძალიან, რატომღაც აი რაღაც ისეთი ხასიათი მქონდა, რომ ეგონა, რომ ძალიან კარგი ეს რაღაც ესეთი ჟურნალისტი სამართლიანი ობიექტური. კი. და ენერგიული. კი, და მოკლედ საბოლოო ჯამში დედამ რომ თხოვა, რომ ეს კოლეჯი დაამთავრე ჩვენი ხათრით და მერე უნივერსიტეტში უკვე შენი გადაწყვეტილება იქნება უნივერსიტეტში, რას იზავ თეატრალურში ჩააბარებ თუ
ძალიან დიდი კონკურსი იყო იმ წელს. ანუ პირველ გამოცდაზე გაიცხრილა ხალხი, დავრჩით ცოტა, მეორე გამოცდაზე გაიცხრილა ხალხი და ძალიან ცოტა ხალხიდან კიდე უნდა ამორჩეულიყო. Da გამოცდის წინ რამოდენიმე დღით ადრე გავიგე რომ თურმე საერთოდ არ არის აუცილებელი რომ ქუთაისელი იყო და თბილისელებსაც შეუძლიათ რომ და ნუ აი გიჟივით გავქანდი. Da შევარდი კანცელარიაში და მეთქი მე მინდა საბუთების გადატანა. Აი რა შინაგანი ეს კონსტრუქცია რა ძალა იცი რომელიც გეუბნება რომ ქუთაისში უნდა. Ვერგი აი არ ვიცი. Აი მინდოდა. Rato არ ვიცი. Აი მე მგონა რომ ეს იყო ის რასაც მთელი ცხოვრება ველოდი.
სახში რომ მოვედი დედაჩემ გაგიჟდა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რისკი იყო, იცით, წარმოიდგინეთ ახლა პირველი ტური გავიარე და თუ ანდღულაძესთან გამატარა პირველი გამოცდა, მეორე გამოცდა გამატარა, ანუ უფრო დიდი შანსი მქონდა იქ მოხვედრის, იმიტომ რომ ამ კაცმა მე გამოცდებზე მნახა, იცის ვინ ვარ და მოუწონვარ ხო, რადგან ორი ტური რო გამატარა და პირდაპირ გამოცდაზე უნდა მენახი გიორგი სეხარულიძე, რომელსაც ნუ რო არ მოეწყო საკმე დიხარ, იმასაც კარგავდი, ამასაც კარგავდი, თან ეროვნულში გამოც და შევედი გამოცდაზე და ბატონ გიორგი საბედნიეროდ მოვეწონე და ამიყვანა და ესე მოხდი ქუთაისის ჯგუფში. ბატონ გიორგი არის ძალიან კარგი რეჟისორი და ძალიან ბევრი წარმატებული წელი აკავშირებს დრამატულ მასშტაბის თეატრთან, ნამდვილად უნიჭერეს ხელმძღვანელობის უფრო ასევე ვთქვი, ხელმძღვანელობის სამხატვრო ხელმძღვანელი იყო წლების განმავლობაში. გარდა ამისა, ძალიან ნიჭიერი რეჟისორია, არის არაჩვეულებრივი პედაგოგი და ყველაფერთან ერთად არის ძალიან კარგი ადამიანი. აი ნამდვილად ჩვენი ჯგუფი და ბატონ გიორგი ვართ ერთი დიდი ოჯახი. ბატონო გიორგი, არ კითხა, აი რატომ აირჩიე ქუთაისის ჯგუფი? არიცით რა არის, ესე არ უკითხავს, ესე ვთქვათ კონკრეტულად, რომ რატომ აირჩიე. ალბათ ისეთი მომდომებული ფუჟეთ გამოცდაზე. ხო, ალბათ უკვე გასაგები იყო, რომ ძალიან გიჟივი, ანუ ალბათ ბედის წერა იყო, მართლა ესე მგონი, იმიტომ რომ დღესაც ვერ ხვდი, აი რატო გადავწყვიტე იქ წასვლა, სადაც არ ვიცოდი საერთოდ რა ხდებოდა. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ ეს გარჩევანი გავაკეთე. სტუდენტობის წლების შესახებ უნდა მიამბო. როგორი იყო? რა ხდებოდა? მე ვთვლი, რომ მქონდა საუკეთესო სტუდენტობა. ოღონდ რაც ყველაზე მთავარია, ეს სტუდენტური წლები ჩვენთვის არ დამთავრებულა. იმიტომ რომ ერთადერთი რაც შეიცვალა ჩვენი ჯგუფელების ცხოვრებაში არის ეს, რომ თეატრალურ უნივერსიტეტში ლექციებზე აღარ დავდივართთ და ჩვენი ჩემ ჯგუფში ვიყავთ 16 ადამიანი, უმეტესობა ვართ წამოსული აქ პირველივე კურსიდან. პირველივე კურსზე დეკემბერში ბატონმა გიორგი სიხარულიძემ წამოგვიყვანა ანა კარენინაზე და მასიურსცენებში ვიღებდით მონაწილეობას, რაც ნუ არ ვიცი, იმხელა გამოცდილება იყო ჩვენთვის და ესეთი სიურპრიზი იყო, რომ გავიგეთ, რომ პირველ კურსზე ორ თვეში ამ ხელა სცენაზე დავდგებოდით და ვითამაშებდით, რომ აი არ ვიცი. ჩემი ჯგუფიდან არის ალეკო ფურცხვანიძე, რეზი ქაროსანიძე, გია საგინაშვილი, ეხლა ვინც ვართ, გიორგი ჩაჩანიძე, გოგოებიდან, ანუ ეხლა თან ამ სპექტაკლში. სცენაზე ყველას ხედავთ, ძალიან ინტერესი. მაგრამ ამ ჩამონათვალიდან ჯერჯერობით არ მყოლია არავინ გადაცემაში სტუმრად. და დავიმახსოვრებ. თუმცა ისედაც ვიცი, ალეკოსთან მქონდა, ალექსანდრე ფურცხვანიძესთან. დიახ, ახლა მაკბეთს თამაშობს ხოთა შორის. წარმატებას უსურებ, ბუნებრივია. დიდი მადლობა. და როგორი იყო მაინც სტუდენტობის წლები? სტუდენტობის წლები იყო თვლი საუკეთესო. Ну, საერთოდ ჩვენზე, მე მგონი, თეატრალში ეხლაც ლეგენდები დადის ჩვენ ჯგუფზე, მეტყვი, ვიყავთ მუდმივად ერთად ყველგან ყოველთვის. ძალიან საინტერესო იყო, მეტყვი, ყველანი წამოვედით ქუთაისში პირველივე კურსზე და აქ ცხოვრობდით ერთად, დღემდე აქ ესე ერთად ცხოვრობთ და რაღაცა ერთი 13 წელია ერთად მოვდივართ, მგონი, 13 წელი ზოგჯერ ცოლქმარი ვერ ცხოვრობს ერთად. ქუთაისში არ იქნები 13 წელი. რამდენი წელია ქუთაისში? 13 წელია ქუთაისში ვარ პირველივე კურსიდან, დიახ. სადიპლომო სპექტაკლი რა იყო? სადიპლომო სპექტაკლი იყო ჰელადოსი. ბატონ ანზორთან ერთად ვითამაშეთ. ალბათ სახელებთან დაკავშირებით კითხავთ კიდე გადაცემის მსვლელობის დროს. უბრალოდ მაინტერესებს, როდესაც თქვენი ჯგუფი ჩამოვიდა და შევიდა ძალიან დიდრულ შენობაში, მის უდიდებულესობა მესხეშვილის თეატრში. როგორი იყო განცდა? არასდროს არ მოვიწყდება ის შეგრძნება, როდესაც პირველად ჩამოვედი და შემოვედი თეატრში და ბატონ გიორგის კაბინეტი, სადაც იყო მეორე სართულზე, იქიდან რო კარები გავაღე და გამოვიხედე და ამხელა სცენა და ეს რაღაც ულამაზესი, ეს ჭაღი, ჭერი დავინახე, სუნთქვა შემეკრა და აი ძალიან შემეშინდა. მე მახსოვს ანა კარენინაზე, ნუ ტექსტი არ გქონდა, ასე ვთქვათ, მხოლოდ მასიურ სცენებში ვიყავით, მაგრამ ისევ ნერვიულობდით, რომ პრემიერის წინ სიცხე მქონდა ნერვიულობის. კიდე კარგი იმდროს კოვიდი არისო. ნამდვილად და აი როცა ერთი სიტყვა გქონდა და გადაწერილი რვეულში და ეს ჩემი როლია და ისე. ნუ აი რამხელან დობა არის, რამასთან დობა, როდესაც ამ სეთ სპექტაკლში ვიღებთ მონაწილეობას და რამდენი პასუხისმგებლობა. ისეთი დიდი პასუხისმგებლობა იყო თან ხა ისეთი მსახიობები იდგნენ სცენაზე მათთან ერთად სტუდენტებიდან, რაცა ორი თვის დაწყებული გქონდა სწავლა, ჯერ ფაქტიურად არაფერი არ ვიცოდით, ეს იყო ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ჩვენთვის და ნუ პირველ რიგში გვინდოდა რომ ბატონი გიორგი და ბატონი ვანოხუციშვილი არ ჩაგვეყენებინა ცოტა მდგომარეობაში და ეს ნდობა მათთვის გაგვემართლებინა მაქსიმალურად.
Dann im Ismere, Patron Georgis, Titkmis, Wallace Spektakel, Schimtelis, Student Obistros, Monetzile, Obdit, Romeo de Julieta, Gemachsore, Bataubat, Titkmis, Wallace Spektakel, Schirat, Patron Georgim Gaget, Titkmis, Wallace Spektakel, Schirat, Gupi, Rautzakawa, Pulim. Da mein Romeliar ist, Quenisa, Debüt, Oroli. Skista, Patron Georgi meset ragatsa ese gaaketa es spektakli aigo. Es iqo pirveli ase vtkvat eseti rolebi chveni, kholot chveni jgupi utamashobdit. Asho mato tkveni rolebi ma interesebs. Tkveni sadebiuto roli, rodesa tavad igzeni, rom ai es shemosavliani adgili, albat es iqo sakurso spektakli da zalyan didi shroma chavde, me piradat da nu mara marto me absoluturat qelam chvenma jgupelebma repetitsia rom tavrdeboda ghamebs vaten ebdit chven baushvebi marto da vijekit da repetitsiobdit da zalyan didi shroma gkonda ames chadebuli da albat qveloperi zalyan giqvars is rashits shromasdeb ase mgonia es iqo chemi pirveli ase vtkvat roli usaqvarlesi kidev shemizlia gamovarchio stumari levan bibileshvilis dadgmuli spektakli ana freuds tamashobda zalyan miqvars es spektaklits ara marto spektakli titon protsesi rats gaviaret იცით რა არის ალბათ სპექტაკლის სიყვარულს კიდევ ისიც აი რაღაცა სარეპეტიციო პროცესიც დიდ როლს თამაშობს იმაში რომ აი როგორ გაგონდება სპექტაკლი როგორ გიყვარს და რაღაცა ისეთი სულხანთან თამაში დიახ სულხანი და გიორგი ჩაჩანიძე უნიჭიერესი ჩემი ჯგუფელი ნუ შემდეგ აბელი თამაშობდა მანამდე ისევ ალეკო ფურცხვენიძე და ძალიან მიყვარს ეს სპექტაკლიც და ჩემი როლი განსაკუთრებით ძალიან მიყვარს. როლებზე საუბრობს სიამოვნებით, ქუთაისზე საუბრობს სიამოვნებით და სიყვარულით, მაგრამ მაინც მაინტერესებს თბილისელი ხარ. დიახ. და ცხოვრობ უკვე ქუთაისში. აკლიმატიზაცია როგორ გაიარე ეს პერიოდი? თუ საერთოდ არ გენატრება თბილისი? აქი ხარ ჯერ? ქუთაისი მენატრება. აჰა. აი ეხა პანდემიაში რო ვიყავ, პანდემიის დროს რო არ გქონდა არაფერი, ისე მენატრებოდა ქუთაისი მართლა აღანდ, რომ აი არ ვიცი, ორი ფაქტიურად მეორე წელი იყო დაწყებული, რომ არ ვიყავი აქ ნაპყოფი და ისე მენატრებოდა, რომ გიჟივით და როგორც კი ქუთაის მოუახლოდი, ეს ძველი გზა რო არის, იქიდან შემოვედით და რო დავინახე, გული ამიფრიალდა. მე ვთვლი რა ქუთაისელი ვარ, რაღაც მართლა უკვე, იმიტომ რომ ძალიან სასაცილო ფაქტია, როდის აღმოვაჩინა, რომ ქუთაისელი ვარ. დეიდა ჩემ ცხოვრობს საზღვარგარეთ და ჩამოფრინდა აქ ქუთაისში და დავხვდი და აეროპორტში და ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა ქუთაისში და 1-2 დღე დავრჩები რომ დამათვალიერებინა. Ну, აი შოქში ვიყავი და წავიყვანე მწვანე ყვავილაზე და იქ და აქ და აი და აი ყვავილაზე და აი მივხვდი რომ ისე მინდოდა რომ დეიდა ჩემს მოწონე რაღაც აი საჭმოს რო გააკეთებს დიასახლის და რომ უნდა რომ ყველას მოეწონოს აი გიჟივით ვიყავი და აულმზია დეიდა აქედან გადაიხედი აქ ძალიან კარგი ხედია და ისე დღეში ვიყავი რომ გავჩერდი მე თქვი მე მართლა ქუთაისელი ვარ ისეთი მონდომებით ვაქებდი აქ გაურობას იყავი თბილისელი მაგრამ მიყავე პროფესიონალი და მესხეშვილის თეატრში ქონდა ძალიან ბევრი წარმატებული როლი. მე ასე გისურვებ, იმიტომ ძალიან დიდი მადლობა. არ აქვს დიდი მნიშვნელობა ქუთაისელი ხარ თუ თბილისელი ხარ და ამის მკითხებულებას არის ნიშანი რომელი ქალაქს წარმოადგენ. თავარია იყო პროფესიონალი. მეტუმეტეს სცენაზე ნიჭი ფასდება. დიახ, თან მეტუმეტეს თუ ხა ესეთი ქალაქია როგორც ქუთაისი და ესეთი მიღება იცის და ესეთი ადამიანები არიან, და ესეთი ადამიანები ცხოვრობენ, ეს რა თქმა უნდა მეტწილად უფრო ადვილია შეთვის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხა აქ რო არ ყოფილიყო ქუთაისი, რო არ ყოფილიყო ესეთი ქალაქი როგორც არის, ნუ ალბათ რო დავამთავრებდი უნივერსიტეტში 3 წელი, რაც ვალდებულება მქონდა და კონტრაქტზე მქონდა ხელი მოწერილი, იმ 3 წლის მერე წავიდოდი, მაგრამ მგონია რომ აქეთან არასდროს არ წავა. ძალიანაც კარგი, რადგან ასეთი სურვილი გაქვს, დაგეთანხმები და დავეთანხმები ამ სურვილს იმაში, რომ დარჩი ქუთაისში. დაუცილებლად. რომელ რეჟისორებთან თანამშრომლობდი?
Baton Georgis, Schatza, Akira Sam Katrochelm, Titkins, Royal Spectacle, Shevi Ravit, Train, Anumet, Bira, Dad, Levan Bibile Schulma, Dadgast, Umari, Mastan, Nikmi, Ramonet, Zileoba, Dadtoch Harte Schulma, Goris Tet, Sam Katrochelm, Ronelli, Ros, Kotosch, Training, Kurseli, oder Sadiplom, Gadets, mit Aro, Train, Tangai, Katabina, Dek, Tamasch, Ich habe mich schon gefragt, ob ich mich schon gefragt habe, ob ich mich schon gefragt habe, ob ich mich schon gefragt Ach, der wäre Monatselobas Kalakis Kulturprojekt. Die Achte, die Achte, die Italien mir war es immer so, dass ich mir Dresses Aula bimarte, aber da kommen schon die Bücher mit Zisperganz, alle Bücher, Lexer. Ich meine, ich habe da Runde, weißt du, ich habe da Runde. Da Pandemie ist Russ nicht, ja, am Watchen. Du konnte es nicht, ich hatte es nicht. Arm kann ja. Arm kann ja. Arm kann ja. Professionale Biambo, wenn man das so უღრმესი მადლობა. Ჩემი და ხატვა, მე და ხატვა იყო, აი ბავშვები როგორც ხატავენ, დედა რომ იცებს როგორ გაჩუნოს, აი ხეთ ხატე შვილო რაღაც მზე. სახე. Არა ეს დროს, ანუ აი სკოლაში თუ როც ხატვის გაკვეთილი, არა ეს დროს არაფერი. Და ნუ აი პანდემიაში უცბად ერთ დილით გავიღვიძა და აი არ ვიცი საიდან, უკვე გადაწყვეტილი მქონდა რომ გავიღვიძა, რომ აი დღეს უნდა დავხატო. ხო ვარ დაგესიზმა. Არა, ნუ არც მახსოვს ეგეთი სიზმარიც რომ მენახა. Ნუ აი არ ვიცი რატომ, მაგრამ გავიღვიძა და აი ვიცოდი რომ დღეს იყო ის დღე, როცა მე ხატვა უნდა დამეწყო. Da, da wird's gerade Internet schon zebna. Du, maschinis Periode ja jetzt Magazine, Büro, Arm, Shops, Ara Perida. Ach, mal wachin online Magazine, so jetzt ich ide bada es Inventari. Da taure ich. Da nu weu bne biam am Katzlo, gamer jemand seit sage ba obi minda da. Nu Romeli, o Akril tu Zeti, nu ich habe er guabi bagram, ich nart wieso di Akril rai ko Zeti rai ko. Nu lagat Zeti met, nu Zeti metki. Dann rapere beginnt, dass man gleich wieder sagt, ich habe die Dame so, dann wird er auch nur Azerzjar war, du hast du ist, du hast du einen Projekt, du hast drei Jahre dabei, du hast gar nicht in einem Gast, da ist die oder magit ein Adress, Schweizer, ich habe etwas vorher gehabt, Schweizer ist das Mobil. Ei, die da chem, gar gar nicht bei mir gehört, nein, da ist der Gast selber, weil der wird gejagt, ei, ein paar Schuhe braucht alles, Babu selber, der bin ein Martler, ich sehe, ich habe Martler, bitte, der wird das magit ein, da ist ganz ja, die Leute sind Punjabs. Der Moit, eines mal, er wird so die Raum da gar nicht, der Rogori hat er da, er wird so die da, zum Hatuari, Training, Ilion ist der Chit, so als Twilis, Schikaris, Nutzat, Hatuari, der Iktavura, Keta, Gitra mit Nutzat, Alschichs, Nebaton, Rogor und der Dau hat er. Da ist Rehato. Da mit Ranutzam Rogor, der Dame hat er da, ah, er ist der Dau ist Rehato. Ukoet, am Pandemie, Schita, und Durasina hat ihm. Kann man das so mal abgeben? Ah, Kiva, Pirep, nur am Sotachai, ძალიან კარგად საუბრობ და ძალიან გულიანად გულით საუბრობ. Არა, ქუთაისთან დაკავშირებთ, ეს მინდა გითხრა უფრო დავასრულებ ამას და მე ყველა სტუმარს ვეკითხები მაინც. Რა არ მოგწონს ქუთაისში? Კარი. Კარი არ არ საცხოვრის ადგილზე ხომ არ ცხოვრობ, სადაც თითქმის ყველა უბანში მიცხოვრია. Ეხლა მესამე სკოლასთან ვცხოვრობ. Ესე იგი ზასტაველიც ვიყავი. Მოკლედ 13 წლის განმავლობაში ბევრი ადგილი გამოვიცვალე. Იცით რა არის რაღაცა ესე არა არ შემიძლია ესე რაღაც თქვა კონკრეტულად ეს ქარი ხუმრობით რა თქმა უნდა. Არაფერი არ შემიძლია ესე კონკრეტულად თქვა რომ არ მომწონს. Რაღაც იმდა დადებითი აურა ტრიალებს ამ ქალაქში არ ვიცი როგორ შეიძლება თქვენ თვითონ ვერ ხვდებით ამ შემთხვევაში ქუთაისლები. Აი როგორც თქვათ შეიძლება თქვენ უფრო ხვდებოდეთ თბილისის ან სხვა რომელიმე ქალაქის აურას და განწყობას. Ინდენად მიყვარს ყველაფერი, მართლა თავისი განსაკუთრებით რა გეყვარს მაინც ქუთაისში? Ხალხი და ურთიერთობები. Აი ისეთი ურთიერთობები აქვს, რაც გონიერო თბილისში არ არის.
ესეთი თბილი ურთიერთობები. Აი თუნდაც ეს მიღება ადამიანის, აი როგორც ისე შეგხვდება ადამიანი, ისე მოგიკითხავები, როგორც შეცვენ, აი ჯგუფი ჩამოვიდა. ძალიან კარგად. Აი ძალიან კარგად. Შემიძლია გამოვყო ბატონი ან ზორი, ქალბატონი ევა. Შეუძლებელია რომ ეს ორი ადამიანი არ გამოვყო ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ისე დაგხვდნენ, ისე დაგხვდნენ. ბატონი ან ზორი ჩვენთვის არ ვიცი სამაგალითო ადამიანი იყო და აი შეუძლებელია იმ ადამიანთან გქონოდა შეხება რაღაც თუნდაც პატარა და სამუდამოდ არ დარჩენილიყო შენს გონებაში და ვთვლი რომ ძალიან დიდი დანაკლისია ქართული თეატრისთვის, ჩვენი თეატრისთვის, ზოგადად ქალაქისთვის ესეთი ადამიანის გარდაცვალება, იმიტომ რომ იყო საუკეთესო ადამიანი და თვითონ იყო უბედნიერესი. ჰელადოსში ჩვენთან ერთად თამაშობდა ჩვენ სადიპლომო სპექტაკლში და იყო უბედნიერესი და გვეუბნებოდა რომ როგორ მიხარია რომ თქვენთან ერთად თამაშობ, რამდენ რამეს ვსწავლობ თქვენგან, ჩვენ გვეუბნებოდა და ჩვენ სტუდენტები ჩვენგან რა უნდა ისწავლოთ ბატონო ანზორ, ჩვენ თუ ვისწავლით თქვენგან. Ну სასწაული ადამიანი იყო ნამდვილად, ну გარდა იმისა რომ ძალიან კარგი მსახიობი იყო. ქალბატონი ევაც ისე დაგხვდა თბილად. Арестрес არ დამავიწყდება, რაღაცა ისე იყო ჩვენთან პირველ კურსზე ვართ და კურსებში თქვა გაციებული ვარ מחველებს და თქვა გაიარა მე უნდა ესმის ხველებო, დინარიო და ნინიარიო. ნინი ახველებს გაციებული ვარ და ჩემ ჯგუფოს ნანცოს უთხრა რომ მისცა ფული ჩადიო ხო ეს წამლები ჩამო ამომიტანე აფთიაქიდან და მომიტანე აი ეს წამლები, მეტყვი ჩვენ რაღაც საწლები ვიყავით დედების გარეშე მარტოები პირველ კურსელები ჩამასულები და ანუ ზუმნელობას გეძახეთ. დიახ, ძალიან, ძალიან. დავით როინიშვილი. დათო არის უნიჭიერესი ადამიანი. უნიჭიერესი ადამიანი. და იცით რა არის? არ ვიცი სხვა ადამიანები როგორ არიან, მაგრამ ჩემთვის მხოლოდ ნიჭი არაფერს არ ნიშნავს. ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანს, ანუ თვითონ ხასიათს და თუ არის ისეთი დადებითი ადამიანი, ან შემძლა თქვა რომ მეგობრობთ, იმიტომ რომ უსაყვარლესი ადამიანია, უნიჭიერესი ადამიანია. აა, ესეთი რა, აი მე დიდი მსახიობი ვარ, ნუ ზოგადად მსახიობია. არასდროს. არავინ არ არის, იცით ესეთი ჩვენთან თეატრში რაღაცა ძალიან ერთი ოჯახის სიტუაცია. დათროინიშვილი არ არანაირად გასაგებია. ხო, მე ვარ დათროინიშვილი. არა, პირიქით. დათროინიშვილი არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია მოვიდეს და პირველ კურსო სტუდენტს კითხოს, რომ არასდროს არ დამაუწყებლა კარენინს თამაშობდა და ნუ აი მე თითქმის ყველა რეპეტიცია მაქვს დათროინიშვილის თანახი კარენინაზე, იმიტომ რომ კარენი ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და უსაყვარლესი პერსონაჟია და ნუ აი თან რომ ნახე ეს ადამიანი რეებს ატარებდა რეპეტიციაზე სცენაზე, ასე შოკში გაოგნებული და როგორ ნახსოვს ერთხელ მოვიდა და მკითხა, ესო კარგი იყო, რაღაცა ვცადეო და ანუ შოკში ჩავარდი, რომ დათო როინიშვილი მე სტუდენტს მეკითხება აზრს, არ საერთოდ არ არის ეს პირიქით და აი არ ვიცი ძალიან ქალბატონ ლამარა ვაშაგეძესთან თუ ქონია შეხება? კი, ქონია შეხება. ქალბატონი ლამარა ულამაზესი, უსაყვარლესი. ჩვენ სადიპლომო სპექტაკლშიც თამაშობდა ჰელადოსში, ასევე ჯაზში ვთამაშობდით ერთად და არ შემიძლია არ აღვნიშნო ზვიად სვანაძე დათოროინიშვილთან ერთად და ინგა კაკიაშვილი ჯაზს რაც შეეხება ამ სპექტაკლში ზვიად სვანაძე უნიჭიერეს, ანუ არ ვიცი დათოროინიშვილმა და ზვიად სვანაძემ ნამდვილად მასტერკლასი ჩაატარეს, რასაც ქვია ჯაზში მხოლოდ ქალიშვილები არიან, გიორგი სიხარულიძემ გააკეთა თორტები, გიგა ჩიქოვანის და ბატონ გიორგის იდეა იყო ამ სპექტაკლის გაკეთება და ძალიან ლამაზი სპექტაკლი. ძალიან და თუ გახსოვთ რას აკეთებდნენ დათო და ზვიადი იქ თუ აი მახსოვს ზვიად სვანაძე იმხელა ქუსლით ცეკვავდა ტანგოს რა აი ცოტა შურით უყურებდით გოგოები უნიჭიერესი ადამიანები ინგა კაკიაშვილიც იყო შეუდარებელი მაგ სპექტაკლში და საერთოდ უბედნიერესი ვარ რომ აი თვლი რომ ერთ-ერთი საუკეთესო დასია მესხიშვილის თეატრში ნამდვილად, იმიტომ რომ არიან მსახიობები, რომლებსაც შეუძლიათ ყველაფერი, ცეკვა, სიმღერა, აბსოლუტურად ყველაფრის აწევა შეუძლია ჩვენ და ასაკობრივად. ეს დღეს თეატრის მოთხოვნებია ყოველთვის იყო, მაგრამ დღეს განსაკუთრებით არის, იმიტომ რომ თეატრის მთავარი გამოწვევა არის ინტერნეტი. Тяц წინ მიდის ყველაფერი და მე ვთვლი რომ ჩვენი არის დასი, რომელსაც ნებისმიერი სპექტაკლის აწევა შეუძლია. ეს იქნება მიუზიკლი
თუ გქონია მიმო დრამაც, ვიცით რომეო და ჯულიეტა იყო მიმო დრამა, კახაბერ შარტაძე და ნინო ჭოლაძე თამაშობდნენ, ითამაშა რომეო და ჯულიეტა ისე რომ ტექსტი სიტყვა არ თქვა, ნუ რას ლაპარაკობთ? ანუ ეს არის ესეც ნამდვილად სხვა დონეა და ვთვლი რომ ჩვენ ყავს ისეთი დასი, რომელსაც აბსოლუტურად ყველაფერი შეუძლია და ნებისმიერ, ასე თქვა ჟარგონით რო თქვა, ყველაფრის გაკაჩვა და აწევა შეგვიძლია და ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა ჩემი აზრით. Რომელ რეჟისორებთან ოცნებობ მაინც? Тамашо. Ицит ра არის ესე. Ит ყველა რეჟისორთან დიდი სიამოვნებით ვიმუშავებ, იმიტომ რომ თვლი რომ ცუდიც და კარგიც არის გამოცდილება. Არ არსებობს რომ რამე არ ისწავლო, თუნდაც ცუდი რაღაცა ცუდი რაღაცა ისეთი ნათქვამია. Ყველა რეჟისორისგან შეგიძლია რაღაც, მაგრამ ჩემ ესეც შეხვდე ყველაზე მკაცრი რომელი რეჟისორი? კაცრი? თუ არ გამბრაზდება ბატონი გიორგი ვიტყვი. ბატონი გიორგი ხანდახან ძალიან მკაცრი იყო და ვერ წარმოვიდგენ პირამული თვისებებიდან გამომდინარე. წინასაპრემიეროთ ისეთი მკაცრი იყო, რომ თან სტუდენტები რო ვიყავით და გვეშინოდა. თუ თუ დაიყვირებდა ვინსად ვიმალებოდით, რომელი ფარტის უკა. მაგრამ ის დავამთავრებ, ჩემი საოცნებო რეჟისორი იყო, თვლი რო არის სამწუხაროდ გარდაიცვალა, ნეკროშიუსთან ჩემი ოცნება იყო. ძალიან ბევრი ქუთაისის თეატრის მსახიობი მონაწილეობს სერიალში, ერთ-ერთ სერიალში, მოკლედ არ ვიცი, შეიძლება თავადაც აღმოჩნდე ამ სერიალში. ახლა დებიუტი იყო ასევე ჩემი ჯგუფელის ამ სერიალში, ნანსოსი. Და კიდევ ამ სერიებში ბატონი თანგო ჯავხაძე იყო, ზვია ცვანაძე, აბელ სოსელია და ძალიან მომწონდა. ისაც უყურებ სერიალში ჩვენ გამოჩენილ მსახიობებს. თავად როგორ ფიქრობ, როგორ არ გაინტერესებს სერიალში რომ გადაგიღო, ფილმებში მიიღო? იცით რა არის, არის დროს არ მქონია შეხება ასე ვთქვათ კამერასთან. ერთადერთი რაც იყო ასე ვთქვათ ბამბაზის სამოთხეს რო იღებდა გიორგი სიხარული და რაღაცა სადგურში დაურბოძით, მოკლედ ეს იყო ჩვენი შეხება კამერასთან. ალბათ ძალიან ვინერვიულებ. იმიტომ რომ მგონია რომ ეს საერთოდ სხვა არის, თეატრი საერთოდ სხვა არის და მგონია რომ ცოტა ვინერვიულებ. ჯერჯერობით არ მქონია ესე კამერასთან შეხება, მაგრამ დიდი სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას. თუ იქნება შემოთავაზება. მედი მაქვს რომ იქნება შემოთავაზება. და ესეც იქნება ასე წარმატებული ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რეკლამის შემდეგ ისევ დაბრუნდებით რამდენიმე წუთის შემდეგ ბლიც კითხვებით. გადაცემის სტუმარია ნიმი ქარჩავა, დაბრუნდი ბლიც კითხვებით. მოემზადე. თუ მზად ხარ. მზად ვარ. კარგი, პირველი დამოუკიდებელი არჩევანი. ალბათ ეს რაღაცა სერიოზული, ალბათ ოცელ ჩემი პროფესია აღირჩა და ეს გადავწყვიტე რომ მინდო და ეს. ალბათ ეს უფრო. ბავშვობაში იყავით? ძალიან ცელქი და მოუსვენარი. რა ვერ ისწავლეთ? გაჩუმება იქ სადაც უნდა გავჩუმდე. ნანოფრას. ალბათ იმ ადამიანების დაკარგვას ჩემ ცხოვრების გზაზე, ვინც დავკარგე ალბათ. გიხარია რა? კარგი ამინდი. ახტენს გავლენას. ვაიმე ძალიან მზე თუ არის არაფერია, აი ყველაფერი მიხარია. ცოტა ხანს კიდე ექნება ოქტომბერში. იმედი. ოქტომბერი სრულდება ესე პრინციპში. კარგ ხასიათზე ღიღინე ფრას. აი საერთოდ ძალიან მიყვარს ეს ღიღინი, რაღაცები უბრალოდ. აი შეიძლება რაღაცა სისულელე, საბავშვო მუსიკა ამოვიჩემო და მთელი დღე შემიძლია ვიღიღინო. ახლა როგორ ხასიათზე ხარ? ძალიან კარგზე. რას აიღიღინებდი? ეხლა? თუ არა, არ ვიცი ესე არაფერს. ფრაზა სპექტაკლიდან რომელიც მოგწონს? აი ეხლა მაკბეტს ვაკეთებს და ნინო ჭოლაძე ამბობს ესეთ ფრაზას და ძალიან მომწონს. ადამიანის სახეზე ვერასდროს ამოიკითხავ რა უდევს გულში. ძალიან მომწონს. აგროვებ ფრას. აგროვებ მაცივარზე მისაკრობ მაგნიტებს, ანუ თუ სადმე სხვა ქვეყანაში წავალ ან რომელიმე ქალაქში, იქიდან მომაქვს ესე სიუვენირი და სავსებს მაცივარი. გითამაშიათ თუ არა ცხოვრებაში? Ну, კი, ალბათ, შეუძლებელია, რომ ცხოვრება ისე გავიდეს, რომ რაღაცა, სადღაცა რაღაცა არ წაითავაშო. კი, რა თქმა უნდა. გაქვს თუ არა ახირებები? რავი, ალბათ კი, ესე. ვერ ხსენ. ხო, რაღაც აი ესე კონკრეტულს ვერ ხვდები ახლა ესე უცბად. ყველაზე კარგი მოგონება. აი რაც აი ამ წუთში მოგაფიქრდება. ყველაზე კარგი მოგონება. იცი რა, ძალიან ბედნიერი ვარ ალბათ. იმიტომ რომ ხე იმდენი ბევრი კარგი რაღაც მოგონება მახსენდება.
Albert, ich tun das, ich rede am Thema ist gar schon mal trial, aber da fliegt es schon, du guckst einen Tag, der Bulli, oh, weil ich drehe, schon das gar nicht mehr gönne war. Sana Trelli, Rolli. Talien Minda, ich habe schon Ostrowski, um sie zu schießen, ich habe gar nicht, um sie zu gönnen, Alisa. Um Helam Natur, was Regisseur, sie knapp, kada zwei, das da. Pirwell, hast du gehört, Pirwell. Ich sehe alles draus. Aber sie ist keine Exklusiv. Snobim sagt, ich habe dann wegen der Szene separat gehört. Wie tauf ich da? Wie tauf ich da? Meryl Streep, Al Pacino. Salien Kargia. Kargit Andambia. Ich sorry, ich war du. Mehr ein bisschen über Gabi Pacino. Kakacha, ich habe eine Motivation, dass ich das nicht mehr habe. Dann hat sie nicht das, was da mehr ist, auch ohne Portfolios, gerade Axel, nicht das Schäfer, aber Peter Magagi. Ich muss. Sachios, Arno, da bist du auch nicht mehr. Nicht, ich habe es, aber Tulira, und da mochte es, ich habe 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 es, ich Чува რომელიც არ მოგწონს საკუთარ თავში? Чува? Რაღაცა ძა ჩვევაში არ მგონი რაღაცა ძალიან ჯიუტივარი, ალბათ ჩვევა არ არის უფრო. Რა ვიცი, რაღაცა ესე ვერ ხვდები. Ну კომენტარო. Ხო, რაღაცა. Გინანიათ თუ არა პროფესიული არჩევანი? Არის დროს. Როგორი ცხოვრება გაქვთ არტისტებს ქუთაისში? Ყველა მსახიობს ვაკითხები, ვინც კი მოდის და შემოდგა სპექტაკლში. Შემოქმედებითი, ძალიან საინტერესო. Чем гад бы сохеди дан, ძალიან საინტერესო და შემოქმედებით. Гиყვარს რა? Зе. Ар гиყვარს რა? Ар миყვარს სიცივე, უმეტ. Цуди ამინდი სიცივე. Имდანაც ამინდა დამოკიდებული ადამიანი, რაღაც პირველი ესენი მახსენდება. Рис მიმართ გაქვს ფობია. Кай მე გველები. Мец педагог წარმომიდგა თვალზე. Пасухи. Ich habe es nicht gesagt. Ich habe es nicht gesagt. Ich Magram, nun, nein, nuka, chem, zau, ket, siam, chem, tchosh, isarish, chweni, kutaishi, chweni, deda, asot, ko, dia, sachlisi, mtora, kagi, martlat, robot, mtora, kutaishi, chem, odi, chai, stes, maru, itzodi, martla, mtora, za, deda, baby, am, gam, zar, des, esero, ayara, peri, chweni, wala, peri, chweni, gala, ket, chai, stes, maru, itzodi, chem, patroni, ko, nein, nuka, dren, des, ek, zel, deba, roza, kutaishi, wa, kagi, passe, obs, rode, sa, sa, mama, smois, mes, down, du, jo. Kagi martlat. Kami martla, ki beure mesh kami martla. Tunda tsime shiro me akvar dres. Iksa da tsvar. Bednierebis metsxre tsa. Tsamomidgenia tken emotsiul fonze. Chemi be anu albat rautsms. Qoloze dit qolos bednieri mashin khra albat rotsa msakhiobrot mushav albat paklonis dros es tashi da aplodismentebi albat makdros qolos bednieri khar msakhiobi. Meskhishvilis teatr. Mehr ist auch ja, das ist die Situation. Man kann es nicht so sehen, weil es ist auch nicht so sehen. Es ist nicht so sehen. Du kannst es auch bis Perebi. Zu einem, da geht es. Du kannst es auch bis Rhythmi. Es ist die Wahl. Man kann es nicht so sehen, weil es Energie ist. Es ist die Zahmet, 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 die Spektakel, die Arumushaft, die Lied, die Gebi, die Repetition, die Spektakel, die Rame, die Umbrunde, die Sulam, die Tempe, die Regime. Die Tempe, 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 Ну, гаачния ра темита. Албат, темас гаачния, вици. Рагаца цуди ро илапаракон, чемзе ძალიან არ მინდა არ არავითარ ситуация. Цуди гапиარება არ მინდა. Ара. Имиджи და ნინი. Рагаца ესე კონკრეტული იმიჯი არასდროს არ მქონია, რაღაცა არა. Упро რაღაცა ის არა, ესე კონკრეტული იმიჯი არ მაქვს ორფერი ისეთი. Მესამე ზარი და ეს არის ბლიცის ბოლო კითხვა. Მესამე ზარი არის
Arutz. Mehr ist da, wo ich damals schon etwas gegen Spektakel. Meins, mir ist mir sehr irre gebei, Arutz, ich habe zusammen mit dem Italiener nervös, ob alle Spektakel ist drin. Arar selber ob Spektakel, ro Arvi nervös. Spektakel ist halt gewiss drin, ein mehr oder zari smere, anu Ar macht so Art Texte. Art Mise-en-Scène, anu Sachel Ar macht so, so gut darin goni. Jobiaro Arvi pikro, am Kopf ist mir Italiener nervös, ob alle Spektakel ist drin. Da mir ist mir sehr irre, chem tu ist da, Arutz, Kopf ist es. Da, bis jetzt gar nicht geht von Max. Rogori gindat kani tau bis sa kartvelloromigos. Rogori aris dres fredaut da. Rogori gindaromigos. Ist es raris? Tuliro chuans kueganas aguzalien didi potenziali. Mehr tuliro ai tuschet lebas utschosit uestro utschosit uaromo schwelio restarte kuchirte bam koni ai zitragat achali kuchirte ba achali debi achali zalai koni aro suragat ai achali purtsli da runda davi tsqot qualoperi nurat kma unda zueli arestro sar unda davi tsqot imtaro zueli sapudzulis gareshe kho araperi arteba rat kma unda es gamoritskhulia magaram koni aro ragat upro achali khedva kuchirte ba ragat achali achali adamianebi absoluturat qualas peroshi ყველა ფერში რაც ახალი მეტი დრაივი მქონია რომ შეგვიძლია რომ ვიყოთ ისეთი გქონდეს ისეთი მომავალი რომელსაც ყველა ინატრებს აი მაგალითად ცოტა ხნის წინ დანიაზე ვნატრობდი გვეცინებოდ რა თუ უყურეთ პარლამენტის ხდომას Parlamentis Khdoba iqo Daniis da Premier Ministrma chaabara angarishi ro zooparkidan gamoisqides tu ars. Ki, mahsus ki. Mir tu ai ro. Mir tu razi dardoben zooparkshi tskhovele. Ara, sheizleba chvendanats iqos iseti sagitkhebi parlamentis khdomebze gatanili rom mitsi naklebat ghirebuli iqos. Ara, eses khumrobit ro. Ani indena daroperi problema ara aqt ro amaze. Ara, sheizleba matats aqt problemebi. Ubralot chvendanats sheizleba iseti naklebat ghirebuli Kanon begleitet, Kanon Projekte wird. Magram, შეიძლება ერთნაირად ქონდეს პრობლემები, სხვა და სხვა შეიძლება ერთნაირად არ მაგრამ პრობლემები ორივე მხარეს ქონდეს. Კონი არა, მოკლედ ახალი ძალა გვჭირდება, სისხლის გადასხმა გვჭირდება, რაღაც რესტარტი გვინდა ყველა სფეროში, აბსოლუტურად ყველა ფერში. Და თორე აგრესია არ გვინდა, რა თქმა უნდა და უნდა ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენ უნდა გვესწოდეს ის რომ არაფრა და არ ღირს ერთმანეთის დაკარგვა, ერთმანეთის გალანძღვა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ერთადერთი ადამიანებს რაც დაგვრჩება არის ერთმანეთი და ერთმანეთს მოგონებები და სხვა მეტი არაფერი არ გჭირდება ცხოვრებაში და მგონია რომ სისულელია ეს ყველაფერი რის გამოც დღეს ჩვენი ქვეყანა ერთმანეთს ეჩხუბება ასე ვთქვათ არის სრულიად სისულელე წარმავალია ეს ყველაფერი და ერთმანეთს გული არ უნდა ვატკინოთ თავარი ეს არის თავარი არის სიმშვიდე ნამდვილად და მშვიდობა და მშვიდობა მოკლედ ამ გადაცემაში მე მაქვს სტანდარტი. კი მართალია უარყავი ჟურნალისტიკა, მაგრამ ახლა მაინც უნდა დავუნდე ისე ამ თემას უნდა გახდე ჟურნალისტი და უნდა მომაკვდე. 15 წუთი მაქვს ეგის გამოცდილება ჟურნალისტობის. კი. აი რომელი რესპონდენტი გახსენდებათ ამ გადაცემიდან? აი ესე აი უფრო აი ყოველს დასამახსოვრებელი რომელი? აი ამ გადაცემას რო იხსენებთ პირველი რომელი რესპონდენტი გახსენდებათ? კოლაჟის ამ ფორმატიდან გამომდინარე მე ყველა სტუმარი აი თუ წარმოგიდგენია, ყველა იმდენად ქარიზმატული, იმდენად თავისი ბიოგრაფიით სავსე სტუმარი მყავდა ამ გადაცემაში და რა თქმა უნდა, ტრიბუნას რომ კარგად იყენებს, ეს ხელოვნება ორატორის ხელოვნებასაც რომ კარგად ფლობს, ასეთი. შესაბამისად, ასე კონკრეტული, თუმცა იყო ერთი პიროვნება, რომისგან არ ველოდი ასე გახსნას, ღიად საუბარს, ეს იყო კობან არჩემაშვილი, იმ დროს წარმოადგენდა პარლამენტის წევრს. პარლამენტის წევრი იყო. პოლიტიკოსები მოდიან, მსახიობები მოდიხართ, ყველა პროექიმები მოდიან. მე უკვე აღარ მიყვრის, როდესაც მედიცინის წარმომადგენლები ასე კარგად საუბრობენ, არიან სახელმწიფო ბრივად მოაზროვნე ადამიანები, ყველა სფეროს წარმომადგენლები, მის გადაცემაში ყავდა, ყველას ქონდა თავისი ნიშა, შესაბამისად, აი კონკრეტულად ნამდვილად არ მახსოვს. თუმცა ძველი დროის კოლაჟიდან გამომდინარე თუ ვისაუბრები, იქაც კიდე ვარსკვლავებს ხვდებოდი. დიახ, დიახ. ქართული თეატრის ვარსკვლავებს ხვდებოდი, ხვდებოდი უნიჭერეს ადამიანებს და ჩემი უშუქო ქალაქის სინათლე იყო ეს ნიჭიერი ადამიანები, ვინც იმ დროში წარმოადგენდნენ ქუთაისს. მოკლედ, ერთ კონკრეტულს ვერ ვასახელებ, მაგრამ საერთოდ მინდა მადლობა უთხრა ყველა სტუმარს.
თქვენი ჩათვლით. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. გადაცემაში დასასრულის დრო არის, არ ვიცი როგორ მოგეწონა პასუხი. კამერა. დი. და დაიმსჯულოთ მაყურებელს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან გატარებული ექსპერიმენტი და გელოდებით პრემიერაზე მესხიშვილის თეატრში. მოგბრძანდით რეგულაციების დაცვით, პრემიერა გელოდებათ წინ და იარეთ თეატრში. მეც გავიმეორე ფრაზას იარეთ თეატრში, ვიაროთ თეატრში. ასეთი იყო დღეს პროგრამა კოლაჟი, სტუმარი გახდათ მსახიობი ნინი ქარჩავა, შევხვდებით მომავალ ოთხშაბათს, მადლობა იმისთვის რომ გვიყვარდით.